ქებათა ქება სოლომონისა. თავი პირველი. საქმროსა და საპატარძლოს ურთიერთობა. ქების სიმღერა სოლომონისა. მე ამბორე შენი ბაგის ამბორით, რადგან ღვინოზე უმჯობესია შენი ალერსი. საამურია შენი ნელსაცხებლის სურნელი, ხოლო შენი სახელი დაღვრილი ნელსაცხებელია, ამიტომ შეგიყვარეს ქალწულებმა. მიმიზიდე და ერთად გავიქცეთ, თავის შიდა ოთახებში შემიყვანა მეფემ. ვილხენთ და ვიმხიარულებთ შენით, ღვინოზე მეტად ვაქებთ შენს სიყვარულს. ღირსეულად შეგიყვარეს შენ. ასულნო იერუსალიმისა, შავგვრემანი ვარ, მაგრამ კედარის კარვებივით და სოლომონის ფარდაგებივით მშვენიერი. ნუ უყურებთ ჩემს სიშავეს, რადგან მზისგან დავიწვი. დედაჩემის ძენი გამიწყრნენ და ვენახის მცველად დამაყენეს. ჩემს ვენახს კი ვერ ვუდარაჯე. მითხარი, ჩემო სულის შეყვარებულო, სად მწყემსავ და სად ემალები შუადღის ხვატს? რისთვის ვიხეტიალო შენი მეგობრების ფარეხთა შორის? თუ არ იცი მშვენიერო ასულთა შორის, გახყევი ფარის ნაკვალევ და მწყემსთა კარვების მახლობლად აძოვე შენი თიკნები. ფარაონის ეტლში შებმულ ჩემს ფაშათს მიგამსგავსე შენ, სატრფო ჩემო. შენი ღაწვები მძივებივით მშვენიერია, ყელი მარგალიტივით, ვერცხლით დაწინწკლული ოქროს საყურეებით შეგამგობ. სანამ სუფრას უჯდა მეფე, სურნელი მოაფრქვია ჩემმა ნარდიონმა. ჩემი მიჯნური მურის კონასავითაა, ჩემს ძუძუებს შორის რომ ათევს ღამეს. ჰენნას მტევანია ჩემთვის ჩემი მიჯნური, ყენგადის ვენახებში. რა მშვენიერი ხარ, სატრფო ჩემო, რა მშვენიერი. მტრედებივითაა შენი თვალები. რა მშვენიერი ხარ, ჩემო მიჯნურო და რა საამური. ამწვანებული მდელოა ჩვენი სარეცელი. სვეტები ჩვენი სახლისა კედრებია, ჭერი კი კვიპაროსები. თავი მეორე. მე შარონის ვარდი ვარ და ველის შროშანი. როგორც შროშანი ეკლებს შორის, ისეა ჩემი სატრფო ასულთა შორის. როგორც ვაშლის ხე ტყის ხეთა შორის, ისეა ჩემი მიჯნური ჭაბუკთა შორის. ვისურვე მისი ჩრდილი და დავჯექი, მისი ნაყოფი ეტკბო ჩემს სასას. ღვინის სახლში შემიყვანა და სიყვარულის ალამი დამადგა თავზე. ნუგბარით გამამაგრეთ და ვაშლებით განმიახლეთ ძალა, რადგან სიყვარულით ვარ სნეული. თავქვეშ მედოს მისი მარცხენა, მარჯვენა კი მეხვეოდეს. გაფიცებთ იერუსალიმის ასულნო, ველის ქურციკებსა და ფურირმებს გაფიცებთ. ნუ გააღვიძებთ და ნუ აღძრავთ სიყვარულს, სანამ თვითონ არ მოისურვებს. ხმაა ჩემი მიჯნურის, აჰა, მოდის იგი, მთებზე მოხდის და ბორცვებზე მოილტვის. ქურციკს გავს ჩემი მიჯნური, ახალგაზრდა ირემს. აჰა, ჩვენი ზღუდის უკან დგას იგი, სხაურებს შორის სარკმელში იჭვრიტება. მომიგო ჩემმა მიჯნურმა და მითხრა, ადექი, სატრფო ჩემო, ჩემო მშვენიერო და წამომყევი. რადგან აჰა, მიიწურა ზამთარი, გადაიარეს წვიმებმა და წავიდნენ. ყვავილები გამოჩნდნენ მიწაზე, გალობის ჟამმა მოაღწია და გვრიტის ხმა ისმის ჩვენს მხარეში. ლეღვმა ნაყოფი გამოისხა და აყვავებული ვაზები სურნელებას აფრქვევენ. ადექი, სატრფო ჩემო, ჩემო მშვენიერო და წამომყევი. კლდის ფარულ ნაპრალში შეხიზნულო ჩემო მტრედო, მაჩვენე შენი სახე, მომასმენინე შენი ხმა, რადგან ტკბილია შენი ხმა და მშვენიერია შენი სახე. დაიჭირეთ მელიები, პატარა მელიები, ვენახებს რომ აჩანაგებენ, რადგან ყვავიან ჩვენი ვენახები. ჩემი მიჯნური ჩემია და მე მისი ვარ. შროშანთა შორის მწყემსავს იგი. ვიდრეღა დღის სიგრილია, სანამ გადახრილან ჩრდილები და გამქრალან, მოbrunდი ჩემო მიჯნურო, მსგავსად ნაპრალოვან მთებზე მოარული ქურციკისა ან ირმის ნუკრისა. თავი მესამე. ჩემს სარეცელზე ვეძებდი ღამ-ღამობით ჩემი სულის შეყვარებულს. ვეძებდი, მაგრამ ვერ ვიპოვე. ავდგები, მოვივლი ქალაქის ქუჩებსა და მოედნებს, მოვძებნი ჩემი სულის შეყვარებულს. ვეძებე და ვერ ვიპოვე. ქალაქის შემომვლელი მცველები შემომხვდნენ. ხომ არ გინახავთ იგი? ჩემს სულს რომ უყვარს? როგორც კი განვშორდი მათ, ვიპოვე ჩემი სულის შეყვარებული. ჩავეჭიდე და არ გავოშვი, სანამ დედაჩემის სახლში არ მივიყვანე, იმ ოთახში, სადაც ჩავისახე. გაფიცებთ ასულნო იერუსალიმისა. ველის ქურციკებს და ფურირმებს გაფიცებთ. ნუ გააღვიძებთ, ნუ აღძრავთ სიყვარულს, სანამ თვითონ არ მოისურვებს. რა არის ეს უდაბნოდან რომ ამოდის კვამლის სვეტივით, მურით, გუნდრუკით ცხებული, ვაჭართა ყოველგვარი ფერუმარილის სურნელს რომ აფრქვევს? აჰა, სოლომონის ტახტია ეს. 60 ვაჟკაცია მის გარშემო, ისრაელის ძლიერთაგან. ყველას მახვილი უპყრია, ბრძოლაში გამოცდილთ. თითოეულს ხმალი ჰკიდია თეძოზე, ღამის საფრთხეთა გამო. ტახტრევანი გაიკეთა მეფე სოლომონმა ლიბანის ხეთაგან. მისი სვეტები ვერცხლისგან გააკეთა, სანიტაყვენი ოქროსგან. ტახტი მეწამული ქსოვილისგან, რომელიც შიგნიდან იერუსალიმის ასულთა მიერ სიყვარულითაა მოფარდაგებული. გამოდით და შეხედეთ სიონის ასულნო, მეფე სოლომონს და გვირგვინს, რომლითაც შეამკო იგი დედამისმა ქორწილისა და გულის სიხარულის დღეს. თავი მეოთხე. აჰა, მშვენიერი ხარ, ჩემო სატრფო. აჰა, მშვენიერი ხარ. შენი თვალები მტრედებია შენი პირბადის ქვეშ. შენი თმა გილყადის მთიდან დაშვებული თხების არვეა. შენი კბილები საბანელიდან ამომავალი გაპარსული ცხვარია. ყოველ მათგანს ტყუპი მოჰყვება და არც ერთი მათგანი არ არის მარტო. შენი ბაგენი მეწამული ძაფია და შენი პირი მშვენიერი. შენი ღაწვები ბროწეულის ლებნებია შენი პირბადის ქვეშ. შენი ყელი დავითის კოშკია, საჭურველისთვის აშენებული. 1000 ფარი ჰკიდია მასზე, ძლევამოსილთა ყოველი ფარი. შენი მკერდი შვლის ორი ნუკრია, ქურციკის ტყუპები, შროშანთა შორის რომ ბალახობენ. ვიდრე დღის სიგრილია და გადახრილა ჩრდილები, ავალმურის მთაზე და გუნდრუკის მაღლობზე. ყოვლად მშვენიერი ხარ, ჩემო სატრფო, და ნაკლი არ არის შენში. ლიბანიდან წამომყევი, ჩემო საპატარძლო, ლიბანიდან წამომყევი. ჩამოდი ამანის სენირისა და ხერმონის მწვერვალებიდან, ლომთა ბუნაკთა და ჯიქთა თავშესაფრიდან. შენ დაატყვევე ჩემი გული, საპატარძლო, დაო ჩემო, ერთი შეხედვით, შენი ყელ-საბამის ერთი მძივით. რა მშვენიერია შენი ალერსი, საპატარძლო, დაო ჩემო, რა ტკბილია შენი ალერსი, ღვინის უმჯობესი და შენი ნელსაცხებლის სურნელი ყველა სურნელზე უკეთესი. გოლეული მოსწვეთს შენს ბაგეებს, საპატარძლო, თაფლი და რძეა შენი ენის ქვეშ. შენი სამოსელის სურნელი ლიბანის სურნელია. ზღუდე შემოვლებული ბაღი ხარ, საპატარძლო, დაო ჩემო, ჭა დაგმანული, წყარო დაბეჭდილი. შენი ყლორტები ბროწეულის ბაღია, რჩეული ნაყოფით, ჰენნით და ნარდით, ნარდით და ზაფრანით, ლერწმით და კინამოთი, გუნდრუკის ყოველგვარი ხით, მურით და ალოეთი, ყოველგვარი საუკეთესო სურნელებით. ბაღების წყარო ხარ, ცოცხალი წყლის ჭა, ლიბანიდან მომდინარე ნაკადები. საპატარძლოს პასუხი. გამოიღვიძე ჩრდილოეთის ქარო, მოდი სამხრეთის ნიავო, ჩემს ბაღს მოჰბერე, რომ იფრქვეოდეს მისი სურნელი. მოვიდეს თავის ბაღში ჩემი მიჯნური და იგემოს მისი რჩეული ხილი. თავი მეხუთე. საქმროს ხმა. მოვედი ჩემს ბაღში, დაო, სატრფოვ ჩემო. მოვკრიფე მური სურნელებასთან ერთად. ვჭამე ფიჭა ჩემს თაფლთან ერთად. დავლიე ღვინო ჩემს რძესთან ერთად. ჭამეთ მოყვასნო, სვით და დათვერით მიჯნურნო. განშორების ტანჯვა. მძინავს, მაგრამ გული მღვიძარია, ხმა. ჩემი მიჯნური აკაკუნებს. გამიღე ჩემო სატრფო, ჩემო უმანკო მტრედო, რადგან ნამით ამევსო თავი, ღამის ცვრის წვეთებით კულულები. გახდილი მაქვს პერანგი, როგორღა შევიმოსო. დაბანილი მაქვს ფეხები, როგორღა დავისვარო. ხელი შემოყო ჩემმა მიჯნურმა კარის ღრიჭოდან და შემეძრა შიგნეული. ავდექი, რათა კარი გამეღო ჩემი მიჯნურისთვის. ხელებიდან მური მდიოდა და თითებიდან კლიტის სახელურს ეღვენთებოდა იგი. გავუღე ჩემს მიჯნურს, მაგრამ გაბრუნებულა და წასულა იგი. გულამოვარდნილი ვეძახდი. ვეძებდი მას, მაგრამ ვერ ვპოულობდი. ვუხმობდი, მაგრამ არ მპასუხობდა. მცველები ქალაქის დარაჯები შემომხვდნენ, ცემეს და დამჭრეს. გალავნის მცველებმა მოსასხამი შემომაძარცვეს. გაფიცებთ იერუსალიმის ასულნო, თუ იპოვით ჩემს მიჯნურს, რას ეტყვით? უთხარით, რომ სიყვარულით ვარ სნეული. რითი სჯობს შენი მიჯნური სხვათა მიჯნურთ, მშვენიერო ასულთა შორის? რითი სჯობს შენი მიჯნური სხვათა მიჯნურთ, ასე რომ გვაფიცებ? სპეტაკია ჩემი მიჯნური, მწითური, მრავალთაგან გამორჩეული. მისი თავი ბაჯაღლოა, კულულები დახვეული ყორანივით შავი. მისი თვალები წყლის ნაკადებთან მსხდომი მტრედებია, რძეში განბანილნი, კოხტად რომ სხედან ბუდეში. მისი ღაწვები სურნელოვან მცენარეთა კვლებია, საამო სურნელის მფრქვეველნი. მისი ბაგეები შროშანებია, მურს აწვეთებენ. მისი ხელები იაგუნდით მორთული თლილი ოქროა. მისი გულმკერდი საფირონით დაფარული სპილოს ძვლის ფარია. მისი წვივები ბაჯაღლოს კვარცხლბეკზე აზიდული მარმარილოს სვეტებია. მისი გარეგნობა დიდებულია, როგორც ლიბანი და კედარნი მისი. მისი ბაგეები სიტკბოებაა, ძლიერი საწადელი. აი ესაა ჩემი მიჯნური, ჩემი საყვარელი, ასულნო იერუსალიმისა. თავი მეექვსე. შეხვედრის სიხარული. სად წავიდა შენი მიჯნური უმშვენიერესო ქალთა შორის? საით გაუხვია შენმა მიჯნურმა, რომ ერთად მოვძებნოთ? თავის ბაღში ჩავიდა ჩემი მიჯნური, სურნელოვან კვლებში, ბაღებში სამწყემსად და შროშანთა საკრიფად. მე ჩემს მიჯნურს ვეკუთვნი და ჩემი მიჯნური მე მეკუთვნის, შროშანთა შორის მწყემსავს იგი. თირცასავით ლამაზი ხარ, ჩემო სატრფო, იერუსალიმივით მშვენიერი და ბაირაღებშემართული ჯარივით დიდებული. მიაქციე თვალები ჩემგან, რადგან მაფორიაქებენ. შენი თმები გილყადის მთიდან დაშვებული თხის არვეა. შენი კბილები საბანელიდან ამომავალი გაპარსული ცხვარია. ყოველ მათგანს ტყუპი მოჰყვება და არც ერთი მათგანი არ არის მარტო. შენი ღაწვები ბროწეულის ლებნებია შენი პირბადის ქვეშ. 60 დედოფალია იქ, 80 ხარჯა და ურიცხვი ქალწული. მაგრამ ის ერთადერთია, ჩემი მტრედი, უნაკლო ჩემი. მხოლოდ შობილია იგი დედამისისთვის, გამორჩეულია მისი მშობლებისთვის. იხილეს ქალწულებმა და კურთხეულად შერაცხეს, დედოფლებმა და ხარჭებმა შეაქეს იგი. ვინ არის ის, ცისკარივით რომ ამობრწყინდება, მთვარესავით მშვენიერი, მზესავით ნათელი და ბაირაღებშემართული ჯარივით დიდებული. კაკლიანში ჩავედი, მწვანე ჭალების სანახავად, მენახა, თუ აყვავდა ვაზი, თუ გაიფურჩქნა ბროწეული. ვიდრე მივხვდებოდი, ჩემმა სულმა ჩემი ხალხის დიდებულთა ეტლზე დამსვა. მობრუნდი, მობრუნდი სულამით, მობრუნდი. მობრუნდი, რათა ხელახლა გიხილოთ. რად უნდა უცქიროთ სულამითს, როგორც მახანაიმის ფერხულს? თავი მეშვიდე. საქმროს აღტაცება. როგორ დაამშვენეს შენი ტერფები სანდლებმა. დიდებულთა ასულო. ოსტატის ნახელავი სამკაულივითაა შენი თეძოების სიმრგვალე. შენი ჭიპი მრგვალი თასია, რომელსაც არ მოჰკლებია შეზავებული ღვინო. შენი მუცელი ხორბლის ხვავია, შროშანებით გარშემორტყმული. შენი მკერდი ორი ნუკრი, ტყუპი ქურციკი. შენი ყელი კოშკია სპილოს ძვლისა. თვალები ხეშბონის აუზებია ბათ-რაბიმის ბჭესთან. ცხვირი კოშკია ლიბანისა, დამასკოსკენ მიმართული. ქარმელივით გამშვენებს თავი შენი, ნაწნავნი შენს თავზე, როგორც ძოწეული, მოხიბლეს მეფე შენმა კულულებმა. რა მშვენიერი და საწადელი ხარ, საყვარელო და სანატრელო შენი სიტკბოებით. ფინიკივით აშოლდილო, მტევნებს მიგიგავს მკერდი. ვთქვი, ავცოცდები მეთქი ფინიკზე, მოვეჭიდები მის კუნძულებს და ვაზის მტევნებივით იყოს შენი მკერდი და ვაშლის სურნელივით შენი ამონასუნთქი. ბაგე შენი საუკეთესო ღვინოა, ლაღად რომ მირაკრაკებს ჩემი მიჯნურისთვის, ბაგეთა დამატკბობელი. მე ჩემს მიჯნურს ვეკუთვნი და ჩემსკენაა წადილი მისი. მოდი, ჩემო მეჯნურო, ველად გავიდეთ, სოფლებში გავითენოთ. ადრიანად გავიდეთ ვენახებში. ვნახოთ, თუ იფეთქა ვაზმა, კვირტი თუ გაიფურჩქნა, თუ აყვავდა ბროწეული. ჩემს ალერს იქ მოგიწღვნი. სურნელება მოაფრქვიეს მანდრაგორებმა. რჩეული ხილია ჩვენს ზღურბლთან. ახალიც და ძველიც შენთვის შევინახე, ჩემო მეჯნურო. თავი მერვე. ო, ნეტავ ჩემი ძმა ყოფილიყავი, დედაჩემის ძუძუს მწოველი. გარეთ გიპოვნიდი, გაკოცებდი და არავინ დამძრახავდა. წაგიყვანდი, დედაჩემის სახლში შეგიყვანდი, იქ სადაც ის მასწავლიდა. მე კი სურნელოვან ღვინოს, ჩემი ბროწეულის წვენს შეგასმევდი. მისი მარცხენა თავქვეშ მექნებოდა, მარჯვენა მომეხვეოდა. გაფიცებთ ასულნო იერუსალიმისა. ნუ გააღვიძებთ, ნუ აღძრავთ სიყვარულს, სანამ თვითონ არ მოისურვებს. ვინ არის ის უდაბნოდან ამომავალი, თავისი მიჯნურის მხარს რომ ეყრდნობა? ვაშლის ხის ქვეშ გაგაღვიძე. იქ გშვა დედაშენმა, იქ გშვა მშობელმა შენმა. დამდე როგორც ბეჭედი შენს მკერდზე, როგორც ბეჭედი შენს მკლავზე, რადგან სიკვდილივით ძლიერია სიყვარული და ქვესკნელივით სასტიკია ეჭვიანობა. მისი ალი ცეცხლის ალია, როგორც ალი უფლისა. ვერ ჩააქრობს სიყვარულს წყალი მრავალი, მდინარეები ვერ წარხოცავენ. თავისი სახლის მთელი ქონებაც რომ გაიღოს კაცმა სიყვარულისთვის, მაინც ზიზღით უგულებელყოფენ. პატარა და გვყავს, რომელსაც მკერდი არ დამჩნევია. რა გავაკეთოთ ჩვენი დისთვის იმ დღეს, როცა დაუდგება ნიშნობის ჟამი. გალავანი რომ იყოს, ვერცხლის ქონგურებს დავუშენებდით. კარი რომ იყოს, კედრის ფიცრებით შევმოსავდით. გალავანივით ვარ და კოშკებივით გამიხდა მკერდი. ახლა კი კეთილგანწყობა ვპოვე მის თვალში. ვენახი ჰქონდა ბაყალ ჰამონში სოლომონს. მომვლელებს მიაბარა იგი. თითოეულს 1000 ვერცხლი უნდა მოეტანა ნაყოფის სანაცვლოდ. ჩემი ვენახი ჩემს წინაშეა. ეს 1000 შენ, სოლომონ. 200 კი ნაყოფთა მომვლელთ. ბაღების მკვიდრო, მეგობრები ისმენენ შენს ხმას. მეც მასმენინე. იჩქარე, ჩემო მიჯნურო, ემსგავსე ქურციკს ან ირმის ნუკრს, სურნელოვან მთებზე მოარულთ. ქებათა ქება სოლომონისა.